ამ წუთებში რეგიონული განვითარების მინისტრის სხვადასხვა რეგიონის ადგილობრივი მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელებს ხდება შეხვედრაზე რეგიონებში განსახორციელებელ პროექტებს განიხილავენ. საუბარია 200 მილიონიანი ფონდიდან გამოყოფილ თანხებზე. ეკა მაღრაძე გაგვაცნობს ღევანდელი შეხვედრის დეტალებს. ეკა გისმენთ, რა განცხადებები კეთდება შეხვედრაზე? სუსტად ამ წუთებში რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ადგილობრივი მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელებისგან ისმენს ინფორმაციას იმ პროექტების შესახებ, რომელთა განხორციელებაც დაგეგმილია სხვადასხვა რაიონებში. შეხვედრას ესწრებიან კახეთის, ქვემო ქართლის, შიდა ქართლისა და ასევე მცხეთა-მთიანეთის მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელები. მათი თქმით, რაიონებში ამ ეტაპზე ძირითადად პრობლემები უკავშირდება სასმელ წყალს გაზიფიცირებასა და გზების რეაბილიტაციას და თანხები თავდაპირველად სწორედ ამ მიმართულებით უნდა დაიხარჯოს. ძირითადი პრობლემა მაინც თელავის რაიონში სასმელი წყლის პრობლემაა და ყველა სოფელში ალბათ სასმელი წყლის პრობლემას მივხედავთ ამ თანხებით. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე გაზიფიცირება მთლიანი მუნიციპალიტეტის, მაგრამ გაზიფიცირებაზე ალბათ მოგვეხმარებიან ის კომპანიები, რომლებიც შემოსულია თელავის რაიონში და ალბათ ისინი უფრო დიდ მონაწილეობას მიიღებენ ვიდრე ჩვენ. ჩვენ ძირითადად მაინც მისასვლელი გზები სოფელში ძალიან ცუდ მდგომარეობაში გვაქვს, თვითონ ქალაქშიაც ძალიან მისახედია მიუხედავად იმისა, რომ რეაბილიტაცია იყო თელავში, მაინც ბევრი დარჩა გასაკეთებელი. კასპი არ გამოირჩევა არაფრით სხვა რაიონებისაგან, ანალოგიური პრობლემები არის კასპში, გზები, წყლის პრობლემა აქვს ხალხს, ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე გაიხარჯება ძირითადად ეს თანხა. დაახლოებით რა რაოდენობის თანხაზეა ეს? ალბათ ჩვენ 4-5 მილიონს ვფიქრობთ. დაახლოებით აქედან ველოდებით ჩვენ 3-4 მილიონს. ფაქტობრივად ამ მომენტში ჩვენ თითოეულ სოფელში მოვახდინეთ მოსახლეობასთან შეხვედრა, ის ძალიან ბევრია პრობლემები რა თქმა უნდა, მაგრამ რა თქმა უნდა მთლიანად ვერ მოხდება ყველა იმ პრობლემის მოგვარება, მაგრამ ველოდებით რომ ის მსხვილი პროექტები, რომელიც შეიძლება ეს წყალმომარაგება იქნება, ნაპირსაბაგრის სამუშაოები თუ სხვა განვახორციელებთ იმ ყველაზე ისეთ სერიოზულ პრობლემას, რაც მუნიციპალიტეტს გააჩნია. რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის დავით ნარმანიას განცხადებით 200 მილიონიანი ფონდიდან თანხები რეგიონებში ძირითადად მოხმარდება ინფრასტრუქტურის განვითარებას, თუმცა კონკრეტულ რაიონში არსებული პრობლემებიდან გამომდინარე არ არის გამორიცხული, რომ თანხები ეტაპობრივად სხვა პროექტებზეც დაიხარჯოს. ადგილობრივი მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელებმა კი განსახორციელებელი პროექტების შესახებ ინფორმაცია სამინისტროს 11 მარტამდე უნდა მიაწოდონ. საქართველოს მთავრობამ რეგიონებში განსახორციელებელ პროექტებთან მიმართებაში სამი ძირითადი პრიორიტეტი გამოკვეთა. ეს არის სოფლის გზები, ეს არის სოფლებში წყალმომარაგების საკითხები და ნაპირდაცვის ღონისძიებები, თუმცა თუ ადგილობრივ თვითმმართველობებში არსებობს გაცილებით უფრო პრიორიტეტული და მწვავე საკითხი, მათ რასაკვირველია შეუძლიათ წარმოადგინონ ამ საკითხთან დაკავშირებით თავიანთი პროექტები. ადგილობრივ თვითმმართველობების პროექტების მოსამზადებლად და წარმოსადგენად 11 მარტამდე აქვთ ვადა. ჩვენ დღეს გვაქვს მორიგი შეხვედრა მათთან, რათა მივიღოთ ინფორმაცია პროგრამების მომზადებასთან დაკავშირებით. ჩვენმა სამსახურებმა გაუწიონ კონსულტაციები იმასთან დაკავშირებით, თუ აქვთ მათ რაიმე დასაზუსტებელი და გასარკვევი საკითხები, რომ პროცესები დაიძრას დროულად და გაზაფხულზე, როცა ამინდები გამოკეთება, ადგილობრივმა თვითმმართველობებმა შეძლონ რეალურად სამუშაოების დაწყება. როგორც ცნობილია, რეგიონებში განსახორციელებელი პროექტებისთვის 2013 წლის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 200 მილიონი ლარია გამოყოფილი. ეკო მაღრაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობთ ეკო.